წიგნის არჩევნების ისტორია აჭარაში ფაქტობრივად შეიქმნა აჭარის უმაღლესი საარჩევნო კომისიის ინიციატივით. ისტორია იწყება ძირითადად მაინც ბათუმის ქალაქის მოსახლეობის მოთხოვნით, რომლებიც თხოვენ იმპერატორს, რომ მიანიჭოს თვითმმართველობა ქალაქ ბათუმს. ეს არის 1880-იანი წლების შუა პერიოდი და შემდეგ ფაქტობრივად გრძელდება 1888 წლის ქალაქის პირველი არჩევნებით, ბათუმის ქალაქის პირველი არჩევნებით და წიგნის პირველი ნაწილი 1888 წლიდან 1920 წლამდე. ეს არის ძირითადად ბათუმის ქალაქის არჩევნები. ეს იყო ერთადერთი არჩევითი ორგანო მაშინდელ, ასე ვთქვათ, ბათუმის ოლქში, დღევანდელ, ასე ვთქვათ, აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში და ამ წიგნით მოქალაქეებს შეუძლიათ გაეცნოთ, თუ როგორ ვითარდებოდა არჩევნების, ასე ვთქვათ, საარჩევნო უფლებების მინიჭების პროცესი, როგორ ვითარდებოდა ზოგადად არჩევნები, როგორ ვითარდებოდა არჩევითი ორგანო თვითონ, ასე ვთქვათ, ქალაქის საბჭო, მაშინდელი ქალაქის საბჭო, როგორ იყო, ასე ვთქვათ, სეგრეგაციული მიდგომა იყო რუსეთის იმპერიაში, როგორ იყო შეზღუდული, იმიტომ რომ 1915 წლის ჩათვლით ფაქტობრივად 17 წლამდე მოქმედებდა სხვადასხვა შემზღუდავი კანონები, რომლითაც მხოლოდ მოქალაქეების 1%-საც კი არ ეძლეოდა ხმისჩამის უფლება. პირველ არჩევნებში 1800-იან და 1900-იან წლების, ვთქვათ, მიჯნაზე ძირითადად მონაწილეობდა ქალაქის ყველაზე მდიდარი ფენა, ქალაქის მიწათმფლობელები, ვაჭრები, ის ადამიანები, ვინც სამრეწველო ობიექტებს ფლობდნენ ქალაქში და ასევე რუსეთის საიმპერიო ხელისუფლების ადმინისტრაციული და სამხედრო მოხელეები. ანუ დანარჩენი მოქალაქეები, მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა, როგორც ვთქვით, 99% გარიყული იყო მთლიანად საარჩევნო პროცესიდან და მთლიანად ქალაქის საქმიანობიდან. არჩევნებში მოთხრობილია 88 წლის შემდეგ ყველა საქალაქო არჩევნების, ასე ვთქვათ, ისტორია 1920 წლამდე. მათი შემადგენლობა, რა ტიპის, ასე ვთქვათ, ხმოსნებს ირჩევდნენ, როგორ ირჩევდნენ, როგორ ხდებოდა ეს არჩევნები, იმიტომ რომ დღევანდელი არჩევნებიდან განსხვავებით ბევრად სხვა ტიპის არჩევნები იყო. ეს იყო შედარებით ღია არჩევნები, კენჭების, შავი და თეთრი კენჭების ჩაყრის კუთხით. აქ არის ისტორია, თუ როგორ ირჩევდა ბათუმი პირველად ქალაქის თავს, იმიტომ რომ 1888-დან 94 წლამდე ბათუმს არ მიენიჭა უფლება, რომ აერჩია ქალაქის თავი, ანუ ქალაქის ყველაზე გავლენიანი, ასე ვთქვათ, პირი, და მხოლოდ 94 წლიდან მიენიჭა, 1888 წლიდან, ქალაქის თავის არჩევის უფლება. ამ წიგში ჩანს ასევე ბათუმის ძალიან, ასე ვთქვათ, დემოგრაფიული სიჭრელე, იმიტომ რომ ეს სიჭრელე აისახებოდა საბოლოოდ ქალაქის საბჭოს შემადგენლობაში, ქალაქის, ასე ვთქვათ, ამომრჩეველთა ეთნიკურ შემადგენლობაში. აქ საბჭოში, ქალაქის საბჭოში თითქმის მუდმივად იყვნენ სომხები, ქართველებთან ერთად სომხები, რუსები, პოლონელები, ბერძნები, ასევე იყვნენ, თქვათ, გერმანელები, სხვადასხვა დროს, სხვადასხვა შეზღუდვების არარსებობის პირობებში იყვნენ ებრაელები, რადგანაც ებრაელთა მიმართ საკმაოდ მკაცრი იყო რუსეთის იმპერია და გარკვეული პერიოდი ებრაელებს ჩამოართვეს ხმისმიცემის უფლება. და ამავე წიგში არის უკვე 1917 და 1920 წლის არჩევნების ისტორია, რომელიც უფრო გვიყვება, თუ როგორ ხდება დემოკრატიული არჩევნების დამკვიდრება, როგორ იღებს ქალაქის ყველა მოქალაქე განურჩევლა თავისი ეროვნებისა, სქესისა, სოციალური წარმომავლობისა. 1917 წლიდან ფაქტობრივად ყველა მოქალაქე 20 წლიდან მიენიჭა ხმისმიცემის უფლება და უკვე პარტიები ჩდებიან. თუ მანამდე 1917 წლამდე გარიყული იყვნენ პარტიები, როგორც სტრუქტურულებული ორგანოები, ასე ვთქვათ, არჩევნებიდან და დამოუკიდებელი კანდიდატები იღებდნენ მონაწილეობას, აქ უკვე ჩდება ერთისხრივ საყოველთაო არჩევნები, ჩდებიან პარტიები და კლასიკური გაგებით, ასე ვთქვათ, დემოკრატიული არჩევნები იმართება. განსაკუთრებით გამოსარჩევი იყო 1917 წლის არჩევნები, რომელიც ერთ-ერთ ყველაზე დემოკრატიულ არჩევნებად ითვლებოდა და ამ არჩევნებმა ფაქტობრივად მოქცა უკვე ძალიან ჭრელი და მრავალპარტიული, ასე ვთქვათ, ქალაქის საბჭო. წიგნის ეს პირველი ნაწილი მაინც არის ქალაქის არჩევნების ისტორია, ბათუმის ქალაქის არჩევნების ისტორია, ხოლო მეორე ნაწილი ეს არის უკვე 90-იანი წლების მეორე დამოუკიდებლობის, მეორე რესპუბლიკის ისტორია, რომელიც საკმაოდ რთული იყო, საკმაოდ პრობლემური იყო, აი განსაკუთრებით აჭარაში, როცა ცალკე, ვთქვათ, განსხვავებით დანარჩენი საქართველოსგან, უფრო მძიმე ვითარება იყო დემოკრატიის თვალსაზრისით, უფრო მძიმე იყო, ასე ვთქვათ, კაფეოდ იყო გამოხატული ავტორიტარული მიმართულებები, განსაკუთრებით აბაშიძის ხელისუფლების დროს კაფეოდ ჩანდა და ეს მეორე ნაწილი მოიცავს უკვე 2016 წლამდე არჩევნების ისტორიას, ძირითად დოკუმენტებს, ძირითად საარჩევნო პლაკატებს და სხვა შედეგებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. წიგში ჩანს ასევე ამ ქალაქის თავების არჩევის საკითხი, როგორ ირჩევენ, თქვათ, ასათიანს, როგორ ირჩევენ ანდრონიკაშვილს, რა ძირითადი, ასე ვთქვათ, პრიორიტეტები აქვს მათ საარჩევნოდ, რა იდეებით გამოდიან და რასთავარია ყოველი ახალი არჩევნების შემდეგ როგორ უცხადებენ მას დობას თავისი წარსული საქმიანობიდან გამომდინარე. წიგნი პრეზენტაციაზე დარიგდება, ასევე გამოქვეყნდება მისი ონლაინ, ასე ვთქვათ, ვერსიაც უმაღლეს საარჩევნო
კომისიის ვებგვერდზე და ასევე დარიგდება სხვადასხვა ბიბლიოთეკებში აჭარაში და ზოგადად საქართველოში.